და უი კიბეზე გამახსენდა. ეს 100 საფეხურიანი კიბე ხო თემა აქ ქუთაისში, დღემდე ხოცავენ ერთმანეთს ადამიანები, რომ 99 საფეხურია 100 თუ 101. ხო არ დაითვალე. აუ რატო გიყვებით? 100 ორი ის არის მოკლედ საძიძგნი თემა 100 საფეხურიანი კიბე და 100 ფეხსაცმელი მაქვს თუ 101. მოკლედ ფოტო დავდე. არასოდეს აზრად არ მომსვლია, რომ ჩემი ფეხსაცმელების რაოდენობა დამეთვალა და კომენტარებში დაიწყეს ხოცვა ორმა ქალბატონმა ერთმანეთის, რომ არაო, კარგად დავითვალეო და 100-ო, მეორე უბნება 101-იაო და გოგო, ტვინიო, წამლებით მიჭირავს, რომ ეს უწერს მეორე ოპონენტი. და ფსიქოტროპულებზე ვზივარ, რომ გადი ეხლა სანამ მო პატრონი. კარგად დავითვალე და 101-იაო. მართლა რამდენია ხო არავინ დათო. არ დამithვლია ნამდვილად. იმის მერე კიდე ძალიან ბევრი შეგვიძლია. ანუ აღმოჩნდა ამასობაში გავიგეთ, რომ ფეხსაცმელების კოლექციაც გაქვს. უნებლიედ შეიქმნა, ალბათ შეგროვდა, იმიტომ რომ მიყვარს დახურვა, როგორც ყველა ქუთაისელს, მე ქუთაისელი არ ვარ, მთლად 4 წელია რაც გადავედი ქუთაისში, მაგრამ მიყვარს. საიდან ხარ აბა? ახალციხელი. მთელი ამდენი ხანი გეგონი ქუთაისელი. ამ წუთამდე მე მგონია რომ ქუთაისელი და ახალციხეო საერთოდ არ გიხსენებია. ეგ უფრო მნიშვნელოვანია სიმართლე გითხრა ჩემთვის, რომ არა ქუთაისელი, ქუთაისმა მე ასეთი დიდი სიყვარულით მიმიღო.